მოგზაურობა სამყაროს შეცნობის და საკუთარი თავის აღმოჩენის ყველაზე მნიშვნელოვანი გასაღებია. ჰომეროსის ოდისეიდან დაწყებული ყველა საინტერესო თავგადასავალი სწორედ მოგზაურობის პროცესში იბადება. ტელეპორტაციაც ხომ ერთი ადგილიდან მეორეში გადაყვანის აქტია. როცა ზეციდან შენს ქვემოთ მყოფ დედამიწას უყურებ, ხვდები სინამდვილეში რამდენად პატარაა შენი სახლი. მცირე ბურთი, რომელიც ამდენ უცხო კულტურებს აერთიანებს და არსებობაც უფრო გიყვარდება. ამჯერად დანიშნულების ადგილად დასავლეთი ევროპა, უძველესი და ყველაზე უცნაური ხალხის, კელტების მიწა ავირჩია. ეს ცივილიზაცია ადრეული ასაკიდან მიზიდავდა. Იყო დრო, როდესაც მათი განსახლება ნახევარ ევროპას მოიცავდა. ჩაფრენის ადგილი შარლერუ. ეს სამხრეთ ბელგია. აქ ყველა ფრანგულად საუბრობს. 1795 წელს ბელგია საფრანგეთს შეუერთდა. ვენის კონგრესის გადაწყვეტილების შემდეგ კი ნიდერლანდებს. სწორედ ამიტომ სამხრეთში ფრანგული ენაა გავრცელებული, დასავლეთით ნიდერლანდური. მაგრამ ისტორიები ცოტა მოგვიანებით. ჩემი ინტერესი ქვეყნის ყველაზე ავთენტური ნაწილისკენ, ფლამანდრიისკენ მიიწევდა. შემდეგი გაჩერებაც ამ რეგიონის გული, ანტვერპენია. წინ კი საინტერესო ბელგიური თავგადასავალი გელოდებათ. აღმოჩნდა, რომ სახელმწიფო, სადაც მივდივარ, გაცილებით ყოვლის მომცველი და მრავალფეროვანია, ვიდრე ეს ერთი შეხედვით ჩანს. ბელგიაში ჯერ რომაულმა ცივილიზაციამ შეაღწია, შემდეგ გერმანულმა ტომებმა, ფრანგებმა, ფრიზებმა. ამის გარდა, ამ ქვეყანამ უამრავი მსოფლიო დონის გენიოსი შობა. იან ვან ეიკი, რუბენსი, რენე მაგრიტი, შარლ დე კოსტერი, ვან დეიკი და სხვები. ამიტომ მოგზაურობის პროცესში ვაცნობიერებ, რომ რაღაც ძალიან დიდს და საინტერესოს უნდა შევეხო. პირველი, რაც თვალში ასე მკაფიოდ გეჩეხება და არ გაძლევს საშუალებას მისგან დამოუკიდებელი იყო, არის ამ ქვეყნის საოცარი არქიტექტურა. შენობები, ქუჩები, ყველაფერი იუველირული სიზუსტის დონემდეა მოწესრიგებული. ბელგიის ქალაქებში შუა საუკუნეების იერსახე მთელს ევროპაში ყველაზე მეტად არის შემონახული. ალბათ ამიტომაცაა ასეთი მიმზიდველი და ეგზოტიკური ეს მხარე. როცა ქუჩებს უყურებ, თავი მეფე არტურის ეპოქაში გქონია, რომელიც თანამედროვეობის ქაოსში ჩაძირულა. ჩემი ათვლის წერტილი, რა თქმა უნდა, გროტმარკია, ანუ მთავარი მოედანი ქალაქის ცენტრში. ამ დიდებულ სამკუთხა მოედანს გარსაკრავს მერია და გილდიების წყება. ცენტრში ამაყად დგას ბრაბოს შადრევანი. ანტვერპენის მერია ფლორის დე ვრიენდის დიზაინის მიხედვით აშენდა. ამ შენობას უნდა ეჩვენებინა, რომ ანტვერპენი იყო მსოფლიო ქალაქი და ასეც მოხდა. როგორც გავარკვიე, მერია ანტვერპენის უნიკალურობისა და დიდებულების მაგალითი იყო, როგორც ბელგიაში, ისე მის ფარგლებს გარეთ. ის დღეს იუნესკოს მსოფლიო მემკვიდრეობის ძეგლია. მერიის მოპირდაპირედ მწკრივად ჩაყოლებული ულამაზესი შენობები იყო, რამაც მაშინვე მიიქცია ჩემი ყურადღება. ეს გილდჰალებია. ამ ტიპის შენობები მე-16 და მე-17 საუკუნეებში იყო გავრცელებული. ყველა სახლი დაკავშირებული იყო გარკვეულ გილდიასთან, რომელიც მათი ძალაუფლების წარმოსაჩენად აშენდა.
ამიტომ ხედავთ ამ შენობების თავზე ამ საოცარ მოოქროვილ ქანდაკებებს, რომლებიც დაკავშირებულია მათ კონკრეტულ გილდიასთან. ყველაზე დიდ გილდ ჰოლს ესპანეთის სახლი ჰქვია. მას ამოიცნობთ ცხენზე ამხედრებული კავალერით, რომელიც მზად არის მოკლას დრაკონი. მხედარი წმინდა ჯორისია. წმინდა გიორგის რომ ჰგავს, ვისი თქვენს შეამჩნიეთ. ყურადღება მიიქცია მოედნის შუაგულში მდგომმა შადრევანმაც. ის ადგილობრივ მითოლოგიურ გმირს, სილვიუს ბრაბოს ეძღვნება. ბრაბო ქალაქ ანტვერპენის ოფიციალური სიმბოლოა და ამ ლეგენდის მიხედვით, ოდესღაც შელდში, ანუ დღევანდელი ანტვერპენის ტერიტორიაზე, ცხოვრობდა ბოროტი გოლიათი სახელად დროუნი, რომელიც ხარკს იღებდა მეზღვაურებისგან და ვინც გადახდაზე უარს ეუბნებოდა, ხელებს აგლეჯდა. ბრაბომ შეძლო დროუნის დამარცხება და მოაჭრა მაჯები. ზუსტად ეს მომენტი აღბეჭდა მოქანდაკე ჟოზეფ ლამბომ ბრინჯაოში. სახელწოდება ანტვერპენი სწორედ ამ ლეგენდის გამო ჰქვია ქალაქს. Hand, Heli, Verpen, Strola. Თავარი მოედნიდან ქალაქის ძირითადი გამზირისკენ გადავინაცვლე. წავედი იმის საძებნელად, რაც ყველაზე მეტად მაინტერესებდა და რითაც ასე ამაყობს მთელი ანტვერპენი და ბელგია. რუბენსი და მისი სახლი, რომლის ძეგლიც მთავარ მოედანთან ახლოს Grand Place-ში დგას. Do you speak English? Do you know where is Ruben's house? Ruben's house, yes, it's actually there on the first on the left, if I'm not mistaken. It's near? Yes, you go straight forward and the first street on the left. Okay. There it is. Thank you. You're welcome. გზად სხვა მსოფლიო დონის მხატვრების ძეგლები გვხვდება და ხვდები, რომ ეს რეგიონი უბრალოდ ფერწერის სამშობლოა. ანტონის ვან დეიკი 20 წლის ასაკში მყოფი ყმაწმილკაცი ისეთივე ოსტატობით ხატავდა, როგორც ხანდაზმულ ასაკში შესული რუბენსიო. ასე აფასებდა ხალხი სიცოცხლეში ველეგენდად ქცეული ფლამანდრიელი მხატვრის და გრავიორის გასაოცარ ნიჭს და შესაძლებლობებს სახვით ხელოვნებაში. 900 მეტი შედევრის ავტორი, რომ ჭეშმარიტად ვუნდერკინდი იყო, მან ეს 14 წლის ასაკში თავისი ავტოპორტრეტის დახატვით დაამტკიცა. აქვეა დევიდ ტენიერესი უმცროსიც, ფლამანდრიელი ბაროკოს ფერმწერი, უაღრესად მრავალმხრივი მხატვარი, რომელიც ცნობილია თავისი ნაყოფიერი შემოქმედებით. ის იყო ნოვატორი ჟანრების ფართო სპექტრში, როგორიცაა პეიზაჟის, პორტრეტის და ნატურმორტის მხატვრობა. განსაკუთრებით ცნობილია გლეხური ჟანრის განვითარებით, რომელსაც აუცილებლად უფრო ღრმად განვიხილავ, როცა ქვეყნის ისტორიულ სტატუსს შევეხებით. ძებნის პროცესში პირველი ფრაზა, რაც თავში მოგდის, ეს არის: ყველა შენობა ზღაბრულია და ერთმანეთს ჰგავს. მაგრამ რაც უფრო ღრმად სწავლობ ქალაქს, თანდათან ამჩნევ, რომ ზოგიერთი შენობა გოთიკის სტილიდან ამოვარდნილია. ბელგიის არქიტექტურა აქტიურად ვითარდებოდა მე-17 საუკუნის შუა ხანებამდე ნიდერლანდური კულტურის ფარგლებში. აღმოჩნდა, რომ მას ჰქონდა თავისი განსაზღვრული სტადიები და როგორც საერთო ევროპული, ასევე ადგილობრივი თავისებურებებით გამოირჩევა. სამხრეთ ნიდერლანდებში ჯერ კიდევ შუა საუკუნეებში განვითარდა თავისებური კულტურული და მხატვრული შემოქმედება. პრაქტიკულად მე-16 საუკუნის ბოლომდე ფლანდრიის ხელოვნება და კულტურა მჭიდროდ იყო დაკავშირებული ჩრდილოეთის პროვინციების ხელოვნებასთან. ეროვნული ნიშით იზოლაციას და საზღვრების დადგენას ამ სფეროში ხელი შეუწყო ნიდერლანდების ბურჟუაზიულმა რევოლუციამ. ამრიგად ბელგიის არქიტექტურამ მნიშვნელოვანი ისტორიული გზა გაიარა და ამაყობს გოთიკით, რენესანსით, ბაროკოთი, ეკლექტიკი, სეცესიონით და პოსტმოდერნიზმით. მე-18 საუკუნის ბოლოდან მე-19 საუკუნის პირველ მესამედამდე ბელგიაში კლასიციზმი გაბატონდა. მე-19 საუკუნის მეორე ნახევარში გამეფთა ეკლექტიკა. ზოგი მათგანი აგებულია ფრანგული მანერიზმის ან აღორძინების სტილის შენობებით. მაგალითად, არქიტექტორ ბეიარტის მიერ აშენებული ეროვნული ბანკი. რუბენსის სახლიც მთელი თავისი დიდებულებით ძველი არქიტექტურული სტილის ორგანული ნაწილია, მაგრამ ჩემდა სამწუხაროდ სახლი რესტავრაციის პროცესში დამხვდა. ფლანდრიული ფერწერის ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული წარმომადგენლის, პიტერ პაულ რუბენსის სახლთან ვიმყოფები ახლა. სამწუხაროდ ჩემს ჩამოსვლას დაემთხვა ამ სახლის რესტავრაცია, ამიტომ ვერ ვახერხებ ნამუშევრების გადაღებას.
შეგახსენებთ, რომ 1599 წლიდან რუბენსი ცხოვრებას იწყებს ქალაქ ანტვერპენში, თავიდან იგი სწავლობს პეიზაჟისტ ვერჰახტთან, შემდეგ მიემგზავრება რომში, ვენეციაში, ეცნობა ტიციანის, რაფაელის, მიქელანჯელოს და კარავაჯოს შემოქმედებას და განსაკუთრებულ ოსტატობას აღწევს სწორედ ადამიანის შიშველი სხეულის და დიდრული ფაქტურის გადმოცემაში. Თუმცა მისი ცხოვრების ძირითადი პერიოდი ანტვერპენში უკავშირდება რელიგიური მონუმენტების ფაქტურების შექმნას და 1612-1620 წლები გახლავთ მისი შემოქმედების ფაქტობრივად პარნასი, როდესაც იგი ქმნის ისეთ ნამუშევრებს, როგორიცაა ლევკიპეს სასულთა მოტაცება, პერსევსის ქალიშვილები, ამორძალთა ბრძოლა და ასე შემდეგ. ვინაიდან ახლა ვერ ვახერხებთ ამ ნამუშევრების გადაღებას, უნდა გადავინაცვლოთ სხვადასხვა ლოკაციებზე. ერთ-ერთი ასეთი გახლავთ ანტვერპენის ცენტრალური კათედრალი, სადაც რუბენსის რამდენიმე ნამუშევარია გამოფენილი და ვეცდები იქ მაინც წარმოგიდგინოთ მისი ნამუშევრები ორიგინალში. ალბათ დროებით. მეცხრამეტე საუკუნის შუა პერიოდისთვის დასავლურ სამყაროს მოედო მაღაზიებისა და სავაჭრო ცენტრების მშენებლობის ტალღა. იმისათვის, რომ მოეზიდათ მყიდველები, არქიტექტორებმა ერთი სახურავის ქვეშ გააერთიანეს მაღაზიები, კაფეები, საწყობები, საროსკიპოები, პირველი ტუალეტები. ასევე შეიმუშავეს სტრატეგიები მომხმარებლების დიდი ხნით მაღაზიებში გასაჩერებლად, რომ რაც შეიძლება ბევრი საქონელი, პროდუქტი თუ მოდური ტანსაცმელი გაეყიდათ. Zogadat Belgiis khalakhebi ukve mravali tselia sofios tsamqvan deda khalakhebad itvleba mravali mimartulebit da gamonaklisi am shemtkhovashi arts Antwerpeni gakhlavts modis tsamqvan deda khalakat itvleba rogorc aghmochnda es khalakhi da akaris aseve tavari tanamedrove modis sakhli muzeumi რომელსაც შევეცდები რომ გაჩვენოთ აუცილებლად იმ შემთხვევაში თუ ესეც რუბესის სახლის მსგავსად დაკეტილი არ დამხვდა. ჯერჯერობით სხვადასხვა ლოკაციებზე გადავინაცვლებ, მათ შორის აუცილებლად მინდა ვნახო მატარებლის ცენტრალური სადგური, რომელიც ასევე მერვე საოცრებაა. ბელგიის ქალაქები მნიშვნელოვნად დაზარალდა პირველი მსოფლიო ომის დროს. შენობები აღადგინეს იმავე ადგილებში თითქმის იგივე ტრადიციული ნახაზების მიხედვით. შექმნეს გვირაბებისა და გზაგამტარების ქსელი. ქალაქი ერთ-ერთი უმსხვილესი სატრანსპორტო კვანძი გახდა დასავლეთ ევროპაში. ააგეს ახალი გზები და ავტოსტრადები. ალბათ სწორედ ამიტომაცაა, რომ ბელგიაში ყველაზე გამორჩეული და ლამაზი მატარებლის სადგურები გვხვდება. აი მოვედით ცენტრალური მატარებლის სადგურთან. ასე მგონია, რომ ცოტა ხანში ჰოგვორტსის რეისი ჩამოდგება ბაქანზე და მე და ჰარი პოტერი ერთად გავეშურებით ჰოგვორტსში დამბლდორთან. ანტვერპენში გადაწყვეტთ მოგზაურობას, აუცილებლად მოხვდებით აი ამ შენობასთან, რომელიც ხელოვნების და არქიტექტურის ნამდვილი შედევრია. ცოტა შორის 2009 წელს ამ შენობამ სოფლიოს 5 საუკეთესო მატარებლის სადგურებს შორის დაიკავა ადგილი. ახლა კი წავედით და ვნახოთ მისი მთავარი ნაწილი, მისი ინტერიერი.
ეს ეკლექტური სტილია. 75 მეტრის სიმაღლით, რომელსაც 8 გოთური კოშკი ამკობს. შენობის ინტერიერის დეკორაციის შექმნისას გამოყენებული იყო 20 ტიპის მარმარილო და ქვა. მოსაცდელი დარბაზის ზემოთ უზარმაზარი გუმბათის გამო შენობას რკინიგზის საკათედრო ტაძარიც უწოდეს. ცენტრალური სადგურის წინამორბედი შენობა აღმოსავლეთის სადგური. 1891 წლის 1 მაისს ქალაქის საბჭომ მიიღო გადაწყვეტილება მის ადგილზე ახალი მთავარი სადგურის მშენებლობა დაეწყო. პირველი პროექტი ერნესტ დილტენსმა წარადგინა. ის უარყვეს. ახალი პროექტის დამუშავება არქიტექტორ ლუი დე ლა სენსერის დაავალეს და ის დაამტკიცეს კიდეც. სადგური 1905 წლის 11 აგვისტოს ყოველგვარი ცერემონიის გარეშე გაიხსნა. მის მიღმა კიდევ ერთი საოცრება. რკინაშუშის მაგარებლის დარბაზი იმალებოდა. მისი სიგრძე 185 მეტრია. ჩამში ეს დარბაზი 12000 კვადრატულ მეტრ ფართობს მოიცავს. სადგურის სიმაღლე აუცილებელი იყო ორთქლის ლოკომოტივების კვამლის გასაბანდად. 2011 წელს სადგურს მიენიჭა გრან-პრი კულტურული მემკვიდრეობის ევროკავშირის პრემიაზე. 2014 წელს კი ბრიტანულ-ამერიკულმა ჟურნალმა პირველი ადგილი მიანიჭა მსოფლიოში ყველაზე ლამაზი რკინიგზის სადგურის ნომინაციაში. ბელგიაში ჩამოსულმა ფლანდრიული ლუდი თუ არ დააგემოვნე, აბა რანაირი ტურისტი ხარ. ხო და გაგვიმარჯოს. ვაუ. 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 აი ეს არის ლუდი. მეორე დღეს გადავწყვიტე ქალაქის და ქვეყნის ატმოსფერო უფრო ღრმად შემესწავლა და ისევ მთავარი მოედნისკენ დავიძარი. ტრამვაიში ფუსფუსია. თითქოს ახლა შევამჩნიე ენა, რომელზეც ეს ხალხი საუბრობს. და ხვდები, რომ ნიდერლანდური ძალიან მომწონს. ქალაქის შუაგულში შესულს წინა დღესთან შედარებით ცოტა განსხვავებული სიტუაცია მხვდება. ხალხი უფრო მომრავლებულია. ქუჩების გადაღმიდან შეძახილები ისმის, თანაც ძალიან ხმამაღლა. აშკარა იყო, რომ რაღაც ხდებოდა. რაც უფრო უახლოვდებოდი მთავარ მოედანს, მით უფრო იზრდებოდა ხალხის რაოდენობაც. აღმოჩნდა, რომ ძალიან სერიოზულ დღესასწაულს შევწრებდნენ. ანტვერპენის სამეფო საფეხბურთო გუნდი 66 წლის შემდეგ პირველად ლიგის ჩემპიონი გახდა. მიუხედავად იმისა, რომ ფეხბურთი ჩემი ძლიერი მხარე არ არის, ბედმა მაინც იმ ადგილას მომიყვანა, სადაც ფეხბურთია და ფეხბურთის გულშემატკივრები არიან. როგორც ჩანს, ანტვერპენის გუნდმა, სამეფო გუნდმა გაიმარჯვა და მეც ამ დროს აქ აღმოვჩნდი. თუმცა განწყობა მაინც სასიამოვნოა, იმიტომ რომ ამდენი გახარებული ადამიანის დანახვა თავისთავად მოქმედებს. ფეხბურთის დიდი მოქმაგი არასოდეს ყოფილ ვარ, მაგრამ ის ენერგეტიკა და ის მუხტი, რაც ამ ხალხისგან მოდიოდა, მალევე გადმომედო და მაშინვე ვიფიქრე, რომ ბელგიელი ხალხი ძალიან გვანან ქართველებს. თუმცა მე ისიც გამახსენდა, რომ ზოგადად ფეხბურთის გულშემატკივრები გვანან ერთმანეთს. მაგრამ ფაქტია, ემოციურობა, სიშმაგე და სისხლის დუღილი ამერში მძლავრად არის თავის ევროპულ სტოიციზმთან ერთად. Yes! Yo, Vanier! Come, we go! Capiure! ბელგიაში და ზოგადად ევროპაში ხომ წესები და კანონები უზენაესია.
მაგრამ ჩემ და გასაკვირად იქვე აღმოვაჩინე, რომ ამ ხალხს იმაზე მეტი თავისუფლება ჰქონდათ, ვიდრე საჭირო იყო იმ კონკრეტულ მომენტში. ფსე იმის დროს ბევრი წესი დაარღვიეს, კანონდამცველებიც იქვე იყვნენ. მაგრამ მე მივხვდი, რომ აქ ყველაზე იმობდა და ისინი მხოლოდ მათი უსაფრთხოების მიზნით იყვნენ და არა ჩარიმების დასაწყისი. Where are you from? I'm from Georgia. Georgia? Yeah. Luka Khmalatsa? Yeah. Which Akwaratskhelia, do you know? Yeah, man. Napoli? Yeah. Nice to meet you. Yeah, man. ბელგიელებზე წარმოდგენა მალევე შემეკვნა. მიუხედავად იმისა, რომ ანტვერპენი მრავალი ეთნიკური ჯგუფის ნავსაყუდელია, აქ არავის აინტერესებს ვინ ხარ, რა წონის ხარ, ვინ გიყვარს, როგორი ქცევი. ყველას თავისი საქმე აქვს, თავისი ცხოვრება და კულტურა, მათ შორის ქართობის კულტურაც. მოკლედ, ფრაზა „სხვები რას იტყვიან“ აქ ყოველგვარ მაგიურ ძალას კარგავს. უემოციონალია არ. ადამიანები ქუჩაშიც კი სითბოს გამოხატავენ. გესაუბრებიან, გიღიმიან, გეხმარებიან, გეხუმრებიან კიდეც. ეს არის თავისუფლება, შვიდი თავისუფლება. მომდენო სერიაში უფრო ღრმად ჩავიძირებით ამ რეგიონის საოცარ ისტორიაში. ვინახულებთ მასის მუზეუმს და გავეცნობით ანტვერპენს როგორც საპორტო ქალაქს. ასე რომ ეს მხოლოდ დასაწყისია. თავარი ამბები ჯერ კიდევ წინაა.